შენთვის როგორ მეკოცნა, შენთვის როგორ მეკოცნა, პირიღია გქონდა და ჯუჯას ეღიმებოდა. შალალალალა. ძალიან გაიჯვა ჯამბაზმა ვალერიმ 1118 წელს. დედოფალს ხურში სულს უბერავდა, მეფეს ეძახდა ყლეს და ამარხეს. დღეს დილით ბანაობისას თითივი იდაგე მთლიანი, რა უცნაური რამეა ადამიანი. ყუბელი ტურისტი, მოკლედ აჭარაში. ძალიან იდიოტობა პროსტო. ელ რაიონო დე აჭარია, ოხელვა ჩა, ოხელვა ჩა, ოხელვა ჩა ჩა. შარვალი გაიხადა გადმომარდა გარე, ალეკოს ბომბოლია. მოკლედ გურული კაცი დევიდ კოპერფილდის შოუზე. კოპერფილდი თუ გაქრება, სცენის სიღრმეში ჩაძვრება. არა ბიჭო, მართლა გაქრება და ჩერდება დრო. აი რა. აი აბა. ვაკელი მღერის. ვაკელი მღერის, კაია. ვოი, ყველა მხრიდან დაზაგრული მე ვარ გიკუნა ცხოვიძე. შორს მხედველმა სიძემ პაპას რეკა. პირველმა ქმარმა დააფასა შენი სინაზე, მეორე ქმარი უკეთესი იყო წინაზე, მესამე ქმარმა ბევრი რამე გადაიტანა, მეოთხე ქმარმა აგიმღერა მისი გიტარა. ფარულალულე ია, ფარულალულე ია, ესეთი. აფთიაქში. ყველაზე ძლიერი ფსიქოტროპული 20 შეკვრა მინდა. უცებ და პატარა რა. აბა. დაბნეულ ომეტლელ მომძვრა ყურები, ჩამოხსენი ეტლიდან ლურჯა ტურები, ესეთი. უცებ. ნეხვის ჭიას სინდისი სულ არ შერჩენია, ძღრენში ცხოვრობს და ლენუკა ქვია.